მიიღე 10% ქეშბეკი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერ კარდი. რძლების მეორადი ტანსაცმელი. ამოალაგა თავის მეორადი ტანსაცმელები. ნეტავის რაში სჭირდება, ეგ შენი იდიოტობები. არა, შენი ჯობია, ბიჭო, შენი. ჯობია, ბიჭო, მაგრამ ის ჯობია, ჩემსას ნეტა. რავარი кай წელმადი მაიკა, ჩეი, ჩვიო ვერსაიზი, აჰა. ჩემი ჯობია, იმიტომ რომ ჩემი მეორადია და შენსაც მეოთხადი მაინც უნდა დააწერო, იფერი გამოგლეჭილებია იყლიაში. თუ ხო თუ გააღე ოთახი, აგი ქოჩა, იუმორი. ე, მეოთხადი. მიკბინე, მიკბინე, ნინო. აი აი ახლა არ მომიშალო ნამი და ასტაროჟნად იყავი მომიშალე დილიდან ნერვები შენ მენეჯმენტი შტეროქალო შენ მოგიყრია მაგი ფუთები და ერთი მაიკაც ვერ გაგიყიდია და მე ხე მაგ დაცარიელებული აა გეტყობა რაფერაც არის დაცარიელებული კი ეტყა მე არ ვიცი მენეჯმენტი და შენიცი აი ია გოშე ფუთლარიანი მაიკა ასლარად გავყიდე და 20 ლარიანი 200 ლარად ხუთლარიანი მაიკა რაფერ გაყიდე და 200 ლარად ჰა მაგრამ რაფერ არ გაყიდი რა ერკვევი ნახმარებში იმიტომ რომ შენ თვითონ ხარ ნახმარი და დამპლიშვილი ხარი მე ვარ ნახმარი ხო მე ვარ ნახმარი შენ არიყავი თურქეთში რო იყავი საბავზაო დედა როგორ არა მალაპარაკო რაფერ შემშეხორ ასამბა ბარდოგანის სანახავად მიდიო ერდოგანი ქვია მაგას რა მნიშვნელობა ნეტა ერდოგანი არ დაღარი ჰა მასწავლი სახა მე ეს მისიები კიდე რითი ვერამევი ელა მარია რაფერი უნდა მოსახალია ნასკების ფული ერთი ლარი კიდე არ მოუტანია ქალა ერი ხადა მიიტო ლა მარიას აფერი უნდა ენდო და რატო გაატარე მაგას? არ გამიტანები, არ გამიტნევია. ერთი ცალი ნასკი გავატანე, მეორე დევიტოვე თავდებში. ხა. დადის ახლა ცალი ნასკით, მეორე ფეხი აქ დიტვერი. ხო და გოუცივდება ის ფეხი. მერე? ავა, ფილტვებზე მერე ეს გასი გაციევა. ერთისება სიყმელი. მიაკვდება ძაღლი სულში. კარგი, ხალო, რასე იქოთე შენ კიდე პირი, შეიგდე მაგდან პალმუ მუცელში ეგენა. ლა მარიას რამე რომ დაემართოს, მე ხო გეკლემა, დაი 50 ლარი. დასადე, დადები მერე შენ. შეხედე, აკით ლაშტერია, მე რაზე უნდა დავდო, ნინოია, ვერ გევიგე, მომეცი 50 ლარი და გავქრები აქვეყნინა საერთო. 50 ლარი, შენ მომეცი და საერთო წავა ამ პლანეტიდან. ტენი, ეს მოძან ახალი პიჯაკები ახალი ხალე პიჯაკები რა ფერხა ნოდარი ასე ეძებ შემოძამია რა გინა მის დღემში ტანსაცმელს ეძებ შეუბედურო შეთლაშტერო მის დღემში რო შენ ტანზე ახალი ტანსაცმელი არ მინახია და ბავშვობაში რო დახეული რეიტუზებით დადიო და ახლაც რო მაგე გაცვია მაგშარვიში გუბე გამოკლენჭი რა გინდა რითვის ეცე? აი ხალი მამყავს და რა ვიცი ახასე ხუარწავარ ქორწილში. მე შეშტერო შე, ხალი რომ მოყავს მეორადებში რატო ეცებ? პიჯაკს, ა? მაგრამ ეთყობა ცოლიც მეორადია და ეგ ამბავი. რატო ცირცხვილია? მე ითან ოდარია. მე მოგაზომებ ახლა აი კოსტუმ შენ. მოდი. შტერი. გამყარი ამახელები. და დააგაკვდა ბიჭო. დააგაკვდა. ვიცხა შენ ტანზე შოუკერია ლოს-ანჯელესში. შე, არ დაუჯერა მაგას. აი არის ხო? მიდი წეიღებ ნისა 40 ლარი გექნება მოსატანი, ჩემი ნიშნავაა. ცეცხლად გედინო. იაია. დამპალე. ე 5 ლარიანი დამიშალე და აია თუ გაქნისი ხურდები. მამე დაგიში. ნაზი, ლაპარაკი და სავით მიყვარ ხა. შედამპლიშვილო მაინც აა გამომართ ხუთებით არის ხუთი ლარის ეგი 4 და 80-ია ხალო რა მატყუე დებილია რას გატყუებ შენ შტენო ხალო შენ მერე რა 4 და 80 როა რას გამომეკიდე ხლა მაგოს თეძე ვიცი მომეცი მერე 20 თეთრი და სულ გადამყრი ამ ტავარს აქიდან შეი ფანინო ახმა მეთქვია ბე შენ ია ფეხი არ ამაყენო ახლა ასტარა ადე ადე ხლა გამოვაქანო აგი 2 ექსელი ხელი და გთყლი ტავს ახეში აა მომხდება აი ხელი და
სახეს გაგიხდი ლარჯი ანაოჭებულო ხებს. ეს ოვერსაიზი ქალიე. ოვერსაიზი. როგორ შურს, ჩემი ბიზნესი. აი, შურს, აა, და ჩემი და ჩემი მენეჯმენტი. ჰა, მენეჯმენტი გაუგია ხასი. არაკვები დაბალი დონის ხარ შენ. ისე? პრაიმ ჰაუს თუ უყურებ შენ? არა, მარტო შენ უყურებ, დაი. შტერი მგონი ვარ ამას მე. აა, სულე. მე ბაგირა მოგწონს. მე ჩემი ტალარიაცია ბაგირას, ენაცალოს ნინოია მამიდა. აა, მიხარია. შენი წარმატება. აი ეს კაბა მინდა კიდე ბაგირაზა. კაბა. აბა, მინდა ბაგირაზა რომ მივცე, მე მგონი კაბა. არ მისცე, დაი, ბაგირაზას, მაგიკა. დეიტოვე შენთვის. მე, ხალო, პატარა მექნება, ეგავა. მერე პატარა რო გექნება, კაია, მეტი სტიმულისთვის უნდა ქონდეს, რომ დაყარო ეგ ღორივით ნაკეცები. ღამე რო გახშობ, დაიდა რო ხროტილებ და შეწუხებული რო აი ეს კაცი მის დღებში. ვიზე ლაპარაკობ, ხალო, ვიზე ლაპარაკობ, სარკეში რო აღარეტები და კანი რო გადასკდომაზე ხარ და შენი შვილები საჭმელსაც შეროჭამ, ძლივდე იარებია შენი ბავშვები დასუსტებულები. არა, შენი ბავში ჯობია შედამპლიშვილო შენ. 200 კილოიან კონში რო იხჩობა, მარა მოს რას ვერჩი დედა ყავს ფლაშტერით 280 კილოც რო იყოს ვენაცვალე მას ქონებში. ბიცოლა ენაცვალოს მაგას რაზე არის ლაპარაკი. ჰა. ანდე მაგით ტუფლები მან დრო გიყრია რა არის ეგ რომ მოყარე გაუბედურებული ფეხსაცმელები. ჰა, არა შენ ჩამოგაკაები. რატო? დერმატინებში რო გეხუთება მე ფეხები აქოთ დათა სადნახე მე რომ მეხუთება მე დახოცებ და ნახვა მაგას აქოთ დათახი ერიე ჰე მომარჯობა გამარჯობა ანაია მოდი ანაია რა კარგი გოგო ხარ შენ ანაია რა კარგი მეზობლებმა მითხეს რაღაცა მეორადები აქვს ოჯახიშვილი ხარ ჩემო ლამაზო რა ფერმეც წინა შენი мама მთელი სამბავი ანაია რა მეწინა არა და სულ ახალ ახალი პიჯაკები ჩამევიტანე სულ ოვერსაიზები ოვერსაიზები ნაირ ნაირები მარა არ დაცადა შენ მამამ თი აღარ უნდა ხალო ამდენი ტირილი გადაუცვლიდი აღარ უნდა ამდენი ტირილი ხალო ახადეს ჭერის ოჯახში მღერიან უკვე უთხარი არაია დამაცადე გოგო რა მოვიგლოვო ის კაცი არ უნდა ამდენი გლავა კაბას შევარჩევ, რამე კაბა მინდა დაბა. კაბა წინაზე ხოწაირე, ანაია, ნასკები აღარ გინდა, ჰა? მაგრამ რაღაც მოგინდებოდა, ჩაგითებოდა ფეხები ალბათ, იმიტომ რომ სუზევით და ქაშვერილი მაგ ფეხები და გააქვს ფილა და ჩაღუნღულებულა. გაჩონდი ხალ სირცხვილია. სირცხვილი კი არა, ელემენტარული ფიზიკის კანონია, მაგი სითბოზეი, შეშერო, შეშერო. აი, ალო, საჩუნდი, ახლა მე მას. ნინო ეს რა ღირს? მე მე და 40 აიღე. აა. ცოტა. ცოტა ძვირია ისე. იაფი, ეგერ სინთეტიკებია, იმას იაიას, მაგრამ იმას თუ შეიცავ, იმის გარანტიას ვერ მოგცემ, ახლა რო დიდი ხანი იცოცხლე. ორგანიზმი არის თვითონ დამოკიდებული, სადამდეს გოუძლებს. მე გითხარი შენ შტერო ხალო რა გვინდა კაბები თქვა იმიტომ რომ ვერა მოვყიდი თქვა ვერა მოვყიდი თქვა და ჩაწება თქვა მაგრამ აიც გეიგიჟე თავი იმიტომ რომ არიცი ბიზნესის არაფერი შენ თვითონ არიცი არაფერი საერთოდ გამოვაცხადოთ მე ლიკვიდაცია და ამეიყიდება ყველაფერი მაგრამ არიცი შენ მარკეტინგის არაფერი იმიტომ რომ შტერები ხარ სანათესაო შენ ნინოია მაგი გითხარი მე შეიძლება მაგ დამპალიენა თუ არა შენ გამოგიცხადებ ლიკვიდაციას მარტო. ხო, გამომიცხადებ ლიკვიდაციას. ეს რა რაღაცა. შეიძლება მაგი მარა ხუთა წეიყე. ხო. მეიც ანაი არის ხარო დედიკო. სამლარად გაგატნევ ამას. ეს მე სულოთად გაგატნევ ამას. ანაია, ნეი ნახე რა მარი კარგი ხარისხი არის წეიყე დე შენი იყოს მაგე. მადლობა გოგოებო, დიდი. წავიღებ მაშინ ამას და. აი, მადლობა, მე შეგნება დეითვალე მე რამდენი არაა. ხო, მადლობა. როგორ მეწყინა შენი мама მთილი სამავი, საწყალია თოიე, სუ ახალ დახალი პიჯაკი. მადლობა. აღარა რამდენი ტირილი. აღარული და დაბრუნებით. დამაცადე. აღარული და ხალო, აღარული ტირილი. აღარული და
რამდენი დინამი და უბა მომაკიდინე რო ჩამიგდე ბიზნესი მაგ დაფარი ჩამიგდე შენ სპეციალურად აკეთებ მე მგონი რომ ეს ბიზნესი ჩაგვიწვეს ჩვენ რა გინდა რა რამინდა რა გაწიერა მომაჩარი ახლა ჩემი ბინიდან მაგისინი რატო უნდა მაგაში ჟატო ხალო შენ ჟატო ჟატი ხალდა ბარხატი ხოდა მაგი თუ არ გეკარება არავინდა არ კოცნი ბარხაძე რო არიყვარ ჩეხება იმნაი შენ ჩაგივა ეგ ბიზნესი შენ ბანგე ჩაგივა და კარგად გექნება შენ საქმე მერე დედა ქალო იაია რა გინდა სიცხა გერმანეთს ერთოლარიანი და უტოვებია იმჯივეში ასლაპარა ხა დედა აკაი გერმანელი ყოფილა მაგი და ახლა შენ მაგ 1 დოლარიანი უნდა გაყო შუაზე. მეტყო საერთო ბიზნესი. რატო უნდა გაყო? მე ვიპოვე და ჩემი უნდა იყოს. შენ რატო უნდა გაგმა? მარტო შენთვის არ ჩადო. მე ვიპოვე და შენ რატო უნდა? შენ რატო უნდა ჩადო? შედამპლიშვილო და რატო გეიქანე მაგ? მომეცი თქვა გი? არ მომცემ თქვა გეუბნები. ლარიანი რო ვიპოვე? ეს კიცამათი 50 თეთრი სტაგანჩიკი ბაროჟნი მინდა და კლიკავდი ას. ის ლარიანი ყველი 1 დოლარიანი 1 დოლარიანი მედისა დაფალი ხარ იტო შენ ეს ხარ ფუთები და ამოწდი ამ ჯაკებს მიიღე 10% ქეშბეკი ნებისმიერ გადახდაზე ლიდერ კანდიდატი